იუსტიციის სახლი იუსტიციის სამინისტროს მხარდაჭერით მუდმივად ზრუნავს დანერგოს და განახორციელოს მომხმარებლის მოთხოვნებზე მორგებული ინოვაციური პროექტები. სწორედ ასეთი პროექტია ბიზნეს ასისტენტი, რომელიც იუსტიციის სახლში ბოლო რამოდენიმე წელია წარმატებით ფუნქციონირებს. პროექტი ძალიან კარგად არის მორგებული ბიზნესის საჭიროებებზე, ძალიან გვიადვილებს საჯარო რეესტრთან ურთიერთობის პროცესს. შექმნის დღიდან აღნიშნული მომსახურებით უკვე საქართველოში მოქმედი 20-მდე მსხვილი კომპანია სარგებლობს და სერვისი მომხმარებლის საჭიროებაზე მორგებულ ხუთ სხვადასხვა პაკეტს მოიცავს. წელიწად ნახევარია ვურთიერთობთ ამ პროექტის ფარგლებში და ძალიან კმაყოფილები ვართ. ბიზნეს ასისტენტი იუსტიციის სახლის მომსახურების ახალი და განსხვავებული კონცეფციაა, რომელიც ბიზნეს სექტორის საჭიროებებს სრულიად ითვალისწინებს და ბიზნესს სამართლებრივ მხარდაჭერას თავაზობს. გავდივართ კონსულტაციას, ვიღებთ პასუხებს იმ კითხვებზე, რა კითხვებიც გვაქვს და უკვე მომზადებული დოკუმენტებით შემოვდივართ რეესტრში. მომსახურება ხელმისაწვდომია თბილისის ცენტრალურ იუსტიციის სახლში სპეციალურად მოწყობილ სივრცეში და ასევე სასურველ მისამართზე თბილისის მასშტაბით. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ შესაძლებლობა გაქვთ სრულყოფილი სამართლებრივი კონსულტაცია დისტანციურად მიიღოთ. ერთმნიშვნელოვნად ვურჩევდი საქმიან სექტორს ამ პროექტში მონაწილეობას, იმიტომ რომ გამოიწვევს მათი დროის დაზოგვას, განცხადებების დახარვეზების შანსიც მცირდება ძალიან, დრო და ენერგია იზოგება და ეფექტური ხდება მუშაობა. ბიზნეს ასისტენტი არის მათთვის, ვისთვისაც მნიშვნელოვანია დრო, სიმარტივე და სანდო პარტნიორობა.